Acamde, să ce formal urat mai întinar ciunem, da, ne intrau le arbitris. Rol, sta i se mocmen de vda. Eha upe sam tu haro din scaftam hare, tau si ganzha de bibit, sadat practicul la disetina am de bibit, sa ca turul sa zuda de bibit interesez. Romel sad, rugul stava da viera, tau si ganzha de bibit, am azi me mugaf se nept. Acus soluile, tau si mir da finanse bule, ara sam tu sectoris. Zgau sad, romel it sa gero da viera da rog. Unda se trulli cu ucanon od heli supra, ba e grețul de bun tehnică, tau roze sau grubne. Da, se șem drum, da, e ca pe sail ciom, el de sa gerut, da, fixit, hard de cera. Im organizație bismimat, romle biți practiculat, o tot de bine s-a zugat de pas, ceni dan, rom, om care cu canonul cețula, s-a catolos, care sunt pe pas. Imaze u fost afat ga nu-i tarda, bune, ne vii vidre, ce e albu vii gândit, ce e asma unde uți odit rom, sail ce sunt verec nebuda. Im argumente bisate în aude, vreau să ce v-am văzut, timpul a sit, vreau să am suhor, nu ne pași. Arăs e bun, mă grăm argumentul rom, așa este rafa de aviere, da, sa el ce imas, rom, diac, tavat, aris coordinatori, da, coordinația suțelții, proceseps, da, uțel, da, romelici, o, anti-erunului, da, anti-sahemțipul ebrivi, ima arăs altă rom, sectorul se prida, romlebiți, ASV, sagerot, sa zugă de vas, anti-sahemțipul ebrivi, moțul de ebrivi, ce mai fac greu. Rodesat, sa el ce, angups, rom, sandua, is organizație, Romlis mie gazdebuli, ședegebi, sagerotari, zaviere. Odesat sa e ce? Ritorica sa obrops, ra ritorica sa obrops, radicalul opoziția, magalita, oțimnisi, zhames, uțodeps, gavrilovis, zhames, ta andros, armoi, xenies, antisahetipul, proces, asociuia, șturmi, sa canonul organize. Odesat sa obrops, piseti, braldebebi, trogolica, magalita, arcionemizus, caruseli, domeni, zaruxelbi, arcet, sa e ta șoriso. S-a dat pe lângă misia, unibrivi, iar ostoret esaris, misi. S-a putut o desați, ce nu am văzut, rog, s-a ieșit, practiculat, s-a ieșit, a ieșit, rog, isi, oda aris, coordinația și în procese, s-a romelit, aris, antisahemții cu ebrivi. Vașii rodesat, s-a ieșit, ardga, s-a cartolul, s-a zugodrivis, absolutul nu vreau să obis interese, vise mă hares, da, romel s-a arsus, om și ce-a ieșit, s-a cartolul, da, am isat, n-am de go. Poziție sa fixireps, dar rogurți minimum, mi sunt harsul cer, stim ala sunt torobul sectors, romeliți, momhria, mi sunt sacatul, șevides, sau că de complicit de aesaris, sagea romul tot de bine, ce n-ar gamu cu nebia, și evit de dihilut, ala sunt torobul sectors, es motul de bine, dar câte am gamu din ele, unebrivia, rom, ce n-a gopt, rom, is misia, rat, ponda, da, halfis, zalas, rom, s-a zgodit, rom, s-a zis, simatle, armate mi sunt undeva. Ce ne spune al Bucharia? V-am văzut rom, aseti pacte bi iho da aris, magram, varti zulebule, rom, s-a zugat de bam, icodes, isem țare simartle, rațaris, realul. Achidam ga un dinares, v-am văzut, soret, rom, ima zeu cu srapat, gamitar de mole, ne pui direct ce țar mă vet vina, da, storia expoziția, rom, s-a ce rom, ne s-a zugat de bam, simartles, da, s-a zugat de bam, ne privat, havat, Agetele de astăzi nu da, pădurea cu tine poate să sau. Și nu e nici o problemă. Că de culmele este, dacă te duci la masă, să avem niște lucruri, dar să am zis că mă ceva la persică, să ai nas, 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 stil de ba în funcție, să ați ales misi funcția. Da, ședis, hedis, uplebis, funcție și. Achidem, garda, misa, ce e care le-a pățit, is egrețul de buli, politicuri, recalama, da, sunt da, risic, așa eu sunt da, moptarico, etina am de găbă, da, etina am de găbă, sau vedem vorbim de sacatos, ca am de buba, stole, da, mi-o mă țic nesc, ați scotit de buba, mi-e buli. Comisii, smie, dar rodesați, să ai ce o aset, ganț, ca de bibsa, că te vrea să te tale și ereva, am as buliți, mă, stole, dro, is practicul, aduc, că gata, mâhare, dar ce în ganț, ca de bibi, dar chit, că bie, ca ucă practicul, ca am de sondă, dar usat, mâhare, samțoharul. La ce e heba, imastru, ce ni șefa se baru, samțoharul, rugurcean, să ai ce o șeidle, bățau de stimaze, ucrom zime, navigebze.
vidre ეს არის მხარდაჭერა გაყალბებული ორგანიზაციების და ასე შემდგომ, ეს დასკვნა ჩვენ გამოგვაქვს ყოველი საელჩოს განცხადების გაკეთების შემდგომ და ამას საზოგადოება კარგად ხედავს. Ჩვენ ბუნებრივი ასეთ განცხადებებს ვერ გავაკეთებდით, თუ დავინახავდით, რომ საზოგადოება იმას ვერ იღებს, რა კითხვებსაც ჩვენს ვალ და რა არგუმენტებსაც ჩვენ მოვნებით საქართველოს საზოგადოებას. Რა შეეხება ეგ პივიტის შედეგებს, ჩვენ რამდენჯერმე აღნიშნეთ, რომ ის რომ პივიტის შედეგები თავად იმ ორგანიზაციამ აღიარა, რომ იყო გაყალბებული, სამწუხაროდ ეს არ აღიარა საერთო და მიიჩნია, რომ ეს არის რაღაცა მცირე შეცდომა და ეს მცირე შეცდომა გახდა რადიკალური ოპოზიციისთვის ისეთი ხარვეზი, რომელმაც მოინდომა ეგრეთ წოდებული რევოლუციური სცენარები და აქედან გამომდინარე თავად საელჩო იყო ჩართული ამ პროცესებში. რატომღაც ჩვენ არ გვახსოვს, რომ 20-20 არჩევნების შემდგომ საელჩოს ოპოზიციისთვის მოეწოდებინოს, რომ შეწყვიტეთ ყოველგვარი საბოტაჟი, იმიტომ რომ ეს გადაცდენა არის უმნიშვნელო და ამიტომ გააგრძელეთ საქართველოს პარლამენტში მუშაობა. ეს მაშინ ჩვენ არ გვახსოვს, მაგრამ როდესაც დაჭირდა მას გაემართლებინა პივიტის შედეგები და ეს ვითომ არის რაღაც უმნიშვნელო გადაცდომა, თითქოს 8%-იანი გადაცდომა უმნიშვნელო გადაცდომა იყოს, აქედან გამომდინარე მან შეცვალა თავის პოზიცია როგორც ჩანს და ეხლა დაუბრუნდა ორმაგ სტანდარტებს. ამიტომ ვამბობ, რომ როდესაც საუბარია იმაზე, რომ საერთო პრაქტიკულად უკვე ორმაგი სტანდარტებით აკეთებს განცხადებას და პრაქტიკულად არათუ არ ემიჯნება იმ რადიკალურ პროცესებს, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, არამედ როგორც ჩანს თავად იყო და არის წამხალისებელი ამ პროცესების, ბუნებრივია ჩვენ ამ სიმართლეს საზოგადოებას აუცილებლად ყოველთვის ვეთქვით. Ჩება გააცდა, რომ თითქოს თქვენ სათქმელს არ ამბობთ ბოლომდე. Ამბობთ საელჩო, საელჩო, საელჩო. იქნებ პირდაპირ თქვა, ამერიკას უნდა ომი. Თუ ბოლომდე კარგის გახსნით ზეა საუბარი. Და არა ეს ამბები. გავაგრძელოთ ბოლო წინადადებები თქვენი, თუ შეიძლება. ისეთი გაქვს ხო? არა, ხო, მაგრამ ის პივიტიზე ვამბობ. იქ სხვა კითხვაა, მაგრამ ამერიკის საელჩო თავდასხმა, თავდასხმას ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჯერეთი მინდა გითხრათ, რომ თქვენ როგორ ჟურნალისტებმა დამიფიქსიროთ თავდასხმა სად ხდება თუნდაც ამერიკის საელჩოზე. Თქვენ მიგაჩნიათ, როდესაც საუბარია არგუმენტზე, როდესაც საუბარია საყოველთაოდ აღიარებულ ფაქტზე, მაგალითად შტურმი რომ არის საკანონმდებლო ორგანოზე და საელჩო ამაზე არაფერს ამბობს და ჩვენ ვაკრიტიკებთ საელჩომ თქვა ეს. თქვენ არ დაგავიწყდეთ რომ ამერიკა იდგამს. ერთი წამით. თქვენ ნუ გავიწყდებათ ის რომ ჩვენი განცხადებები არის მას შემდგომ, როდესაც კეთდება განცხადებები საელჩოს მხრიდან და ეს არის არასტური განცხადებები. ეს ნუ გავიწყდებოთ. იმიტომ ჩვენ არასდროს არ ვსაუბრობთ ვარაუდებზე. დააკვირდით, ამოიღეთ ჩანაწერები და თქვენ ნახავთ, რომ ჩვენ თუ საუბრობთ მხოლოდ საყოველთაოდ აღიარებული ფაქტები რომ არის და საზოგადოებამ რომ იცის და შესაბამისად აქ ლოგიკური ჯაჭვი ძალიან მარტივია რომ გააკეთოს, სწორედ ასეთ ფაქტებზე ვსაუბრობთ. Თქვენ ჟურნალისტი ხართ და შეგიძლიათ ძალიან კარგად და ლოგიკურად ეს სიუჟეტიც კი გააკეთოთ. როდესაც საელჩო გამოდის და ორმაგი სტანდარტებით საუბრობს სამი წლის წინ სხვანაირად, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და ეხლა სხვანაირად, მე მგონი კითხვა ამაზე თქვენც უნდა გაგიჩნდეთ, თუნდაც როგორც საქართველოს მოქალაქეს. როდესაც საუბრობს არა 20 ივნისის ღამეზე საელჩო, არამედ ეგრეთ წოდებულ გავრილოვის ღამეზე, როგორც რადიკალური ოპოზიცია და არ ახსენებს შტურმს, რომელიც მაგალითად კონგრესში არის დაჟჯადი და საქართველოს რატომღაც ეს არ უნდა იყოს დაჟჯადი, მე მგონი ამაზე კითხვა თქვენც უნდა გაგიჩნდეს. როდესაც პივიტის გაყალბებული შედეგები არის აღიარებული და თქვენც იცით საჯაროდ, რომ ეს შედეგები იცოდა საელჩომ და ამაზე არაფერს საუბრობდა, ამაზე მე მგონი კითხვის ნიშანი თქვენც უნდა ქონდეთ. ამიტომ ძალიან გთხოვთ, როდესაც საუბრობთ ჩვენი განცხადებების შეფასებაზე, ჯერ კარგად გაეცანეთ საელჩოს განცხადებებს, მერე ჩვენს მიერ დასახელებულ საყოველთაოდ აღიარებულ ფაქტებს და ამის მერე გამოიტანეთ დასკვნები, იმიტომ რომ გამოვა რომ თქვენსგან გასხვავებით საქართველოს საზოგადოება ძალიან კარგად გებულობს იმას, რაზე ჩვენ საუბრობთ და ამიტომ ჩვენი მიზანი არის ის რომ საქართველოს საზოგადოება იცოდეს სიმართლე. რაც შეეხება თქვენს კითხვებს ბოლომდე, როდის რა ითქმება, ამას მე მგონი უნდა ეკითხებოდეთ ამერიკის საელჩოს, იმიტომ როგორც გითხარით, მან უკვე დაიწყო აღიარებითი ჩვენებები თავისი განცხადებები და მიუყვეთ პროცესებს და რა პროცესებიც გამითარდება მათი მხრიდან, ადეკვატური იქნება ჩვენი განცხადება. დიახ. კი.
აკეთებს ამასთან. აი ყველაფერს მიხმარებს, რატომ აკეთებს საჭიროებს, სადღაც ამისებს. Ну ჩვენ მე მგონი არ არის განცხადებაში აღნიშნეთ, რომ სამწუხაროდ თავიდან ქონდა კითხვის ნიშნები, მაგრამ ეხლა უკვე არამხოლოდ ჩვენ, არამედ საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას აღარ აქვს კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით, რომ რადიკალურ ოპოზიციას არაცხობდა ეროვნული ხელისუფლება, რომელიც ითვალისწინებს საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებს და სამწუხაროდ ამ არასამთავრობო სექტორის მაკოორდინირებელი გამოჩნდა, რომ იყო და არის შეერთებული შტატების საელჩო. Ეს სამწუხარო ფაქტია, მაგრამ ეს არის რეალობა. აქედან გამომდინარე საუბრობ ჩვენ სწორედ იმაზე, რომ გავაგრძელებთ აი ამ პროცესს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, საკმაოდ წარმატებულად ხდება ის, რომ საქართველოს საზოგადოება გებულობს სწორ ინფორმაციას და ამის შემდგომ სულ უფრო და უფრო უარესი ხდება სამწუხაროდ საელჩოს განცხადებები, იმიტომ რომ მისი განცხადება ყოველთვის არის დადასტურება ჩვენს მიერ წარმოდგენილი არგუმენტებისა და აქედან გამომდინარე უნებრივია, რომ საქართველოს საზოგადოება მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ეს იქნება ხალხის ძალის მიზანი ყოველთვის, რომ საქართველოს საზოგადოება ყავდეს საქმის კურსში. ჩვენ აღნიშნეთ, რომ სამწუხაროდ ბოლო წლებში რამდენიმე ნაბიჯი იყო არასწორად გადადგმული, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ სიმართლის ხარჯზე რაღაცეები ქვეყანაში დათმო და დაუმალოს საქართველოს საზოგადოებას. და ამიტომ ჩვენ ხალხის ძალა გავაკეთებს ყველაფერს, რომ საზოგადოება მიცოდეს სიმართლე, იმიტომ რომ ის არის უფლებამოსილი მხოლოდ და მხოლოდ მიიღოს გადაწყვეტილება არამხოლოდ ხელისუფლებაში, ვინ იქნება და ოპოზიციაში, არამედ ზოგადად ქვეყანა როგორი მოწყობის იქნება და როგორი კურსი ექნება ზოგადად. ბატონო გრამ ერთ კითხვას დაგისამთხოვთ, როდესაც წავიკითხე თქვენი და როდესაც საერთაშორისო დამოუკიდებლობა ორგანიზაციები ამბობენ, რომ ეს იყო გადაწყვეტილება ჩაფასებული და ჩატარებული არჩევნები, რატომ იყენებს ის ეს დაადასტურა თავად საელჩომ და არასამთავრობო ორგანიზაციამ, რომ რა თქმა უნდა ის გაღალვებული შედეგები იცოდა შეერთებული შტატების საელჩომ და სათავო ოფისმა სამართლიანი არჩევნების. და აქედან გამომდინარე, როდესაც სამი კვირის შემდგომ გაკეთებულ განცხადებას მყისიერ რეაგირებას უწოდებს საელჩო, უნებრივია ეს იქნება მიუღებელი ყოველთვის საქართველოს საზოგადოებისთვის. და როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბოლო მისი განცხადება, რომელიც იყო ძალიან მძიმე, იმიტომ რომ პრაქტიკულად ის როგორც მხარე ისე გამოვიდა, ისაუბრა იმ ენით, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია საუბრობს, გამოიყენა ესეთი ტერმინები, რომელიც არც ერთ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიას არ უხსენებია, მაგალითად კარუსელი და ასე შემდგომ. ახსენა ვერ ეწოდებული გავრილოვის ღამე, ნაცვლად 20 ივნისის ღამისა და აქ არ ახსენა შტურმი, ანტისახელმწიფოებრივი პროცესი საქართველოს პარლამენტზე, უნებრივია, რომ აქედან გამომდინარე გავაკეთეთ ჩვენ ეს განცხადება, რომ ის არის დაინტერესებული და მაკოორდინირებელი სწორედ იმ არასამთავრობო სექტორის, რომელმაც უკვე საჯარო დაღიარა, რომ არამხოლოდ ომისკენ მოგვიწოდებს, არამედ უნდა რომ ჩაანაცვლოს ეს მთავრობა ეგრეთ წოდებული ტექნიკური მთავრობა. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი მიზანი, როდესაც დავტოვეთ სახელმწიფო პარტია და ვთქვით, რომ საზოგადოება უნდა იცოდეს ყველაფერი, არ იყო მარტივი. მე ეს გითხარით. ის, რომ რაღაცა ნაბიჯები შეიძლება არ იყო სწორი, მთლად სწორი, გამომდინარე იქიდან, რომ დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ არ შეიძლება სიმართლის ხარჯზე რაღაცა დაუმალო საზოგადოებას ან რაღაცა დათმო, ამას ჩვენ დღეს საუბრობთ ამაზე. აქედან გამომდინარე თქვენი კითხვა, რომ თქვათ, ხო, ჩვენ განცხადებაში ატო არის მოხსენიებული 20 ივნისის ღამეს ეს პროცესები, ეს იმიტომ არის, რომ საელჩო სამწუხაროდ არ ახსენა შტურმი, სამწუხაროდ იქ გამოვიდა, რომ გაამართლა იმ რადიკალების პროცესები და ამავდროულად ორმაგი სტანდარტები გამოიჩინა, იმიტომ როდესაც მისი მოთხოვნით შტურმის მაკოორდინირებელის ინკამელიას გამოშვებაზე ჰქონდა მას სურვილი და მოთხოვნა თავის ქვეყანაში და სწორია, რომ დასჯადია კონგრესზე შეტევა, უნებრივია საქართველოსიც დასჯადი უნდა იყოს პარლამენტზე შტურმი. მესმის. ჩვენი მიზანი იყო და არის, რომ საზოგადოება მიწოდეს სიმართლე. როგორც მე თავში არ ვნიშნე,
ამან ძალიან გაამართლა, იმიტომ რომ ბოლო თვენახევრის განმავლობაში იმაზე უფრო სწრაფად განვითარდა მოვლენები, ვიდრე ჩვენ მოველოდებოდით, იმიტომ რომ თავად საერთო არის თუ დააკვირდებით ინიციატორი აი ამ განცხადებების, აი ამ რაღაცა ვითომ თავის მართლების და ჩვენ არასოდეს პირველად არ დაგვიწყე ესეთი არგუმენტების გამოტანა, რომელიც არ არის საყოველთაოდ აღიარებული. როცა ჩვენ საყოველთაოდ აღიარებულ ფაქტებზე საუბრობ და ამის შემდგომ საერთო დეტალებში შედის და პრაქტიკულად უკვე საჯაროდ აღიარებს იმას, რაზეც ჩვენ ქონდა კითხვის ნიშნები, მხოლოდ ამას მოყვება ხოლმე ბუნებრივია ჩვენგან განცხადებების გაკეთება. კარგი, ვსურვებთ. დიდი მადლობა. მე შემიძლია თქვენ ვიდეო გოლები ჩადიგდოთ, როდესაც საერთოს მიერ დაფინანსებული არასამთავრობო სექტორი პირდაპირ და საჯაროდ მოგვიწოდებდა, რომ გასეირნება მომხდარიყო აფხაზეთში, ვესარგებლა იმით, რომ რუსეთი დასუსტდა და შევსულიყავით აფხაზეთში, თუ არა გაქვთ გოლები, მე შემიძლია ჩადიგდოთ საერთაშორისო გამჭვირვალეობა. ჩადიგდოთ, ია, გასეირნება აფხაზეთში და გამოვიყენოთ რუსეთის სისუსტე გამოვიყენოთ და შევიდეთ აფხაზეთში. მე შემიძლია ეს გოლები ჩადიგდოთ. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ ჩვენი ეს მიზანი გახლავთ ის, რომ საზოგადოებას არამხოლოდ უთხრათ, არამედ შევახსენოთ, რა თქვენ ჟურნალისტი ხართ და თქვენ ჭირდება როგორც ჩანს შეხსენება და აქედან გამომდინარე, საზოგადოებას კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ, რომ არასამთავრობო სექტორი და ნებისმიერი სხვა ოპოზიციონერის განცხადება ომში ჩართვასთან დაკავშირებით, რომელსაც ემიჯნება საქართველოს საზოგადოება, არ ემიჯნება სამწუხაროდ შეერთებულ შტატების ელჩი. მადლობა.